რატო გონიათ რომ ვახმარო აქ არ მოგწონს ხალხ და რაღაც მხსნელად მოგვევლენით? ბანკომატიც არის. თქვენ ბანკომატის განვითარება არ გინდათ. ძალიან კარგი იქნებოდა რომ დაგეწყოთ მობოდიშებით, როგორც ხდება ხოლმე. 2 წლის წინ რო არაფრად არ ჩააგდეთ გურულები და გამოდგით რაღაც გემი პროექტად და დღესაც რო ეს გულწრფელი სურვილი იყოს განხილვის, გუშინ არ გავრცელდებოდა ეს ინფორმაცია, რომ დღეს რაღაც შეხვედრა იგეგმება. გაჩერდია ყველა შეკითხვაზე გამოხდები და პასუხობ. შეკითხვას უარ და ჩემი რა პრობლემაა? გვაცლი ვინმე? მიდი გვათქმე ვინმე ვინმეს რამე? მიდი კითხე. არ და არ ჩერდები ძმაო და გაჩერდი რა. აი ამ სასტუმროების, პატარა სასტუმროების მაქსიმალური სიმაღლე არის 15 მეტრი. ყველა მაინტერესებს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ამხელა მასშტაბის მშენებლობის პროცესის მართვა იძახის რომ 4-5 თვეა და იყენებთ თუ არა ვახმაროთ ბუნებრივ რესურსს. აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად ჩვენ დათვლილი გვაქვს თუ აღმოცულობის სამუშაოებს შევასრულებთ, დაახლოებით 25-დან 30,000-მდე კუბური მეტრის ინერტული მასალა არის საჭირო. მაგრამ მაინტერესებს დამოუკიდებელი ადამიანების, ანუ ექსპერტების მოსაზრება, თუნდაც მე რომ მოვისმინე გეოლოგების შეფასება, მოვისმინე ეკოსისტემაზე შეფასება, ეს უკვე კატასტროფა გული გამისკდა.